12 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები გრძელდება. დღეს აბიტურიენტები გამოცდას ისტორიაში ორ სესია დაბარებენ. ჯამში ისტორიის არჩევითი საგნის გამოცდაზე 12000-ზე მეტი აპლიკანტია დარეგისტრირებული. ადგილების რაოდენობა კი 11264-ია. პირველ სესიაზე რეგისტრირებულთა 96%-ზე მეტი აბიტურიენტი გამოცხადა. საგამოცდო პროცესი დილი და მშვიდი ვითარებაში მიმდინარეობს ბორჩიც. აბიტურიენტები პირველ და მეორე სესიაზე ისტორიის გამოცდას აბარებენ. უკვე ის მეოთხე საგანია, რომელიც სამი სამომავლო საგნის მერე არჩევით აქვთ აბიტურიენტებს, თუმცა არიან აბიტურიენტები, რომელსაც უკვე ჩაბარებული აქვთ გეოგრაფია და ახლა გამოდიან ისტორიაზე და ამ ისტორიის მერე კიდევ აპირებენ ერთ გამოცდაზე გამოსვლას. 327 აბიტურიენტი იყო დარეგისტრირებული პირველ სესიაზე. არ გამოცხადდა 12. სამწუხაროდ ერთი აბიტურიენტი დაგვიანებული აღმოჩნდა. მას მერე მოუწია გამოცდაზე შემოსვლა, საგამოცდო ცენტრში შემოსვლა, როცა უკვე დაწყებული იყო სექტორში გამოცდა. Ну, ვთვლი რომ საკითხები არ იყო ძალიან რთული, პირადად შემთთვის ვთვლი რომ მომზადებული ვიყავი საკმაოდ კარგად, მაგრამ ბავშვებს თუ რამე აქვთ გაკეთებული, თუნდაც ორი თვე თუ მეცადინიათ რაღაცა გაუკეთებიათ, აუცილებლად დაწერენ. შეიძლება ყველა კითხვაზე ამოუწურავი პასუხი ვერ გასცენ, მაგრამ ვთვლი რომ ბარიერი უნდა გადალახოს ყველა ვინ შესულია გამოცდაზე. მე პირადად არ გამიჭირდა. და ყველა არის საპროგრამო საკითხი, ისეთი არ არის, რომ რაღაცა წიგნში არ წერებულიყო. ოღონდ დაზროვნებასაც მოითხოვს.